მე პირადად ძალიან მინდა განათლების რეფორმის გატარება განსაკუთრებით რეგიონებში. ბევრად მალე მოგვარდება ყველა ის პრობლემა, რომელიც გარემოში გვაქვს. თუ ყველა ის ადამიანი აიღებს გარკვეულწილად პასუხისმგებლობას, ვინც რეალურად ამჩნევს და ხედავს იმ პრობლემებს. მე ვარ ვიკა ფილფანი, წარმოვადგენ პოლიტიკურ პარტიას გახარია საქართველოსთვის, ვარ პოლიტსაბჭოს წევრი და მესტიის საკრებულოს დეპუტატი. გავიბადე და გავიზარდე სვანეთში. აღმთია რეგიონში რთული აღმოჩნდა პოლიტიკოსობა, განსაკუთრებით ქალისთვის. ვფიქრობ, რომ იყო სწორი გადაწყვეტილება, ვინაიდან ბევრისთვის გახდა მოტივაცია, ჩემი მიღებული გადაწყვეტილება, რომ თვითონაც ჩართულიყო პოლიტიკურ პროცესებში. ჩვენი პოლიტიკური დღის წესრიგი არის პროტესტის გაძლიერება, ამ თვითმარქვია ხელისუფლებისთვის ლეგიტიმაციის წართმა, პოლიტპატიმრების გარეთ გამოშვებისთვის ბრძოლა და საერთაშორისო პარტნიორებთან მუშაობა. დავიწყე სამოქალაქო აქტივიზმით 2012 წელს საქართველოს თითქმის ყველა კუთხეში, თუმცა გამოყოფდი სვანეთის რეგიონს პოლიტიკაში წასვლის გადაწყვეტილება მივიღე 2021 წელს, მაშინ როდესაც იყო ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები. შემეცვალა ის პრობლემები, რომელიც პრინციპში ყველას აწუხებდა. მინდოდა მქონოდა უფრო მეტი ბერკეტი, რათა ეს პრობლემები გადაგვეჭრა ერთად. ამის შემდეგ უკვე გავხდი მესტიის საკრებულოს წევრი. ყოველდღიურად ხედავდი უსამართლობას, ხედავდი კორუფციას. ვიღაც კორუფციაში ჩაფლული ადამიანები წყვეტდნენ, რომ მათ უნდა ქონოდათ ყველაფერი, ხოლო ხალხს არაფერი. ახალგაზრდები სკოლებში ძალიან რთულ პირობებში სწავლობენ. მათ არ აქვს ძალიან ელემენტარული საბაზისო პირობები, როგორიც არის გათბობა, ელექტროენერგია, სახელმძღვანელოებზე ხელმისაწვდომობა, ინტერნეტიზაცია, თანამედროვე ტექნოლოგიებზე ხელმისაწვდომობა. საქართველოში ყოველ მეოთხე ბავშვი სკოლაში შიმშილობს. აქედან გამომდინარე, შემიძლია რომ ვიბრძოლო ყოველდღიურად იმისთვის, რომ საქართველოში განათლების სისტემა განვითარდეს.